საპარლამენტო უმრავლესობის წევრი კობა დავითაშვილი ევროპარლამენტარებთან მიმართებაში დავით უსუფაშვილის ტონს მიესალმება და აცხადებს, რომ კარგი იქნება თუ განცხადებას პრემიერ-მინისტრის გაამკაცრებს. კობა დავითაშვილმა პრაიმ-ტაიმის პრესკლუბში პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ ეს ის ევროპარლამენტარები არიან, რომლებმაც თავიანთი კარიერა მიხეილ სააკაშვილის მხარდაჭერით აიწყეს. მე მივესალმები და მიხარია, რომ ბატონმა დავით უსუფაშვილმა ტონი შეცვალა და ის ტონი აქვს, რომელიც უნდა ჰქონდეს მაჩანჩალა ევროპელებთან დამოკიდებულებაში, იმ მაჩანჩალებთან, რომლებიც სააკაშვილის ლობისტები იყვნენ. ბევრი მათგანი სააკაშვილის ფულით იკვებებოდა და ბევრ მათგანს კიდევ, ასე ვთქვათ, სააკაშვილის სიქით გზა არ აქვს, იმიტომ რომ თავის პოლიტიკური კარიერა დაუკავშირა სააკაშვილს და მისთვის ხოტბის შესხმას. და ეხლა რო ირკვევა, რომ ჯალათი ავტორიტარული ლიდერი, ადამიანების მწამებელი და გამოუპატიურებელი, მათ იქ საკუთარ ქვეყნებში ცუდათ აქვს საქმე და ამიტომ საკუთარ თავს იცავენ. და ადრე უნდა დაგვეწყო ამ ტონით მათთან საუბარი.